ძველი აღთქმა, ფსალმუნი 17. გუნდის ლოტბარს, უფლის მორჩილი, დავითისა, რომელმაც წარმოთქვა უფლის მიმართ სიტყვები ამ გალობისა იმ დღეს, როცა უფალმა გადაარჩინა ყველა თავისი მტრის ხელთაგან და საულის ხელთაგან. და თქვა: შეგიყვარებ უფალო, სიმტკიცე ჩემო, უფალო კლდევ და სიმაგრევ ჩემო და მხსნელო ჩემო, ღმერთო ჩემო, ჩემი კლდე ხარ, თავშესაფარი ფარო ჩემო და დამხმარეო საყრდენო ჩემო. ქებულია ვიძახი უფალი და მტრებისაგან გადამარჩენს. გარშემო მერტყა სიკვდილის სხვია და შემაძრწუნეს ნაკადებმა უკუღმართებმა. შუამოვექეც ბორკილებში ჯოჯოხეთისა და წინ სიკვდილის ხაფანგები გადამეღობა. გაჭირვებაში ვუხმობდი უფალს და ღმერთსა ჩემსა მოვუწოდებდი. ისმინა ხმა ჩემი თავისი სამხილიდან და მისწვდა მის ყურს ჩემი ღაღადი. შეძრწუნდა და შეირყა დედამიწა, შეკრთნენ მთათა ფუძენი, შეძრწუნდნენ, რადგან განრისხდა იგი. აღმოხდა კვამლი მისი რისხვისა, ცეცხლი მომსრველი მის ბაგეთაგან, ნაკვერჩხლები აღმოენთნენ მისგან. დახარა ცანი და გარდმოვიდა და მის ფეხთა ქვეშ ნისლი უკუნი. ქერუბიმებზე ამხედრდა და გაფრინდა და გაეშურა ქარის ფრთებით. წყვდიადი თავი საფარად აქცია, გარემო მისი საბურველად მძიმე ღრუბლები სიბნელე წყლისა. მისი პირის ბრწყინვალებით გაიფანტნენ ღრუბლები, სეტყვა და ნაკვერჩხლები და დაიგვირგვინა უფალმა ზეცაში და ზეციერმა გამოსცა ხმა თავისი სეტყვით და ნაკვერჩხლებით. გაუშვა ისრები და მიმოფანტა, ელვანი მრავლნი და განაბნია და გამოჩნდნენ წყარონი წყალთა და გაშიშვლდნენ ფუძენი სამყაროსი შენს მრისხანე დაძახილზე უფალო, შენი პირის ქარის ქროლვაზე. გამომიწოდა სიმაღლიდან ამომიყვანა, მრავალ წყალთაგან გამომიხსნა. დამიხსნა ძლიერი მტრისაგან და მოძულეთაგან ჩემთა, ჩემზე ძლიერნი რომ იყვნენ. აღდგნენ ჩემს წინააღმდეგ ჩემი გაჭირვების ჟამს და უფალი იყო ჩემი საყრდენი. გამომიყვანა გაშლილ სივრცეზე, მიშველა რადგან ვუყვარვარ მე. მიზღო უფალმა ჩემი სიმართლით ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე დამაჯილდოვა. ვინაიდან მივყვებოდი უფლის გზებს და არ ვცოდავდი ღმერთის წინაშე, ვინაიდან ჩემს თვალწინაა ყველა მისი მცნება და მისი კანონებიდან არ გადამიხვევია. უცოდველი ვიყავი მის წინაშე და თავს ვიცავდი შეცოდებისაგან. და მომიზღო უფალმა ჩემი სიმართლით ჩემთა ხელთა სიწმინდის კვალობაზე მის თვალთა წინაშე. გულმოწყალეს წყალობით ექცევი, გულმართალს გულმართლად. ჭეშმარიტს ჭეშმარიტად ექცევი, უკუღმართს უკუღმართად, რადგან საწყალ ხალხს იხსნი და მედიდურ თვალებს ამდაბლებ. ამიტომ აანთებ ჩემს ლამპარს უფალო, ჩემი ღმერთი სინათლეთ მიქცევს სიბნელეს. შენით ვამარცხებ ლაშქარს და ჩემი ღმერთის შეწევნით გადავევლები გალავანს. უმციკლოა გზა ღმრთისა, ხალასია სიტყვა უფლისა, ფარია იგი ყველასათვის, ვინც მას მიენდობა. რადგან ვინ არის ღმერთი გარდა უფლისა? ან და ვინ არის ბურჯი გარდა ჩვენი ღმერთისა? ღმერთი მიმატევს ძალას და სწორ გზას მაძლევს, ჩემ ფეხებს ირმისას ამსგავსებს და ჩემს სიმაღლეებზე მაყენებს. ომს ასწავლის ჩემს ხელებს და რვალის მშვილდს ადრეკინებს ჩემს მკლავებს. მომეცი ფარი შენი ხსნისა და შემეწიე შენი მარჯვენით და განმადიდე შენი წყალობით. გამიფართოვე ნაბიჯი ჩემს ქვეშ და ჩემი ჭანჭები აღარ წაბორძიკებულან. დავედევნები ჩემს მტრებს და წამოვეწევი და არ დავბრუნდები, ვიდრე არ მოვსბობ. დავამარცხებ და წამოდგომას ვეღარ შეძლებენ ჩემთა ფეხთა ქვეშ განირთხმებიან. და შენ შთამბერე ძალა საომრად, მოდრიკე ჩემზე აღმდგარი ჩემს ფეხქვეშ. ჩემს მტრებს ზურგი შენ აბრუნებინე ჩემგან და მე ამოვწყვეთ ჩემს მოძულეებს. იღაღადებენ და მშველელი არ ეყოლებათ უფლის მიმართ და არ უპასუხებს. გავაცამტვერებ, როგორც ქარი მტვერს,. გავთელავ როგორც ტალახს ქუჩაში. მიხსენი ხალხის და ვისაგან დამაყენე ერთა უფროსად ხალხი, რომელსაც არ ვიცნობდი მე მსახუროს მე. ყურის მოკვრითაც მორჩილნი გახდებიან ჩემს წინაშე, უცხო ტომები პირფერულად მომეპყრობიან, უცხო ტომები გაილევიან და ათრთულდებიან თავიანთ სიმაგრეებში. უკვდავია უფალი და დიდებულია სიმაგრე ჩემი და ამაღლდა ღმერთი, ჩემი მშველელი, ღმერთი, რომელიც შურს იძიებს ჩემთვის და მიმორჩილებს ერებს. ჩემო მხსნელო მტრებისაგან შენ ამამაღლე მათზე, ვინც აღმდგარია ჩემს წინააღმდეგ და უკეთური კაცისაგან მიხსენი. ამისთვის გადიდებ ერებში უფალო და შენ სახელს ვგალობებ. ამრავლებს შველას მეფისათვის და წყალობას თავისი ცხებულისათვის, დავითისა და მისი მოდგმისთვის უკუნითი უკუნისამდე. ამინ..